დღეს ნინოობა მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა ნინოს ხსენების დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ეკლესიებში წირვა-ლოცვა აღევლინება. ქართველთა განმანათლებელი წმინდანის ხსენების დღე განსაკუთრებული რელიგიური დღესასწაულია. ამ წუთებში სიონის საკათედრო ტაძარში წმინდა ნინოს ხსენების დღესთან დაკავშირებით წირვა-ლოცვას აღავლენ საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე. წმინდა ნინო საქართველოში ქრისტიანობის გამავრცელებელია. 27 იანვარი წმინდა ნინოს გარდაცვალების დღეა. ეს დღესასწაული ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში, საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიისთვის ეს არის ერთ-ერთი დიდი მნიშვნელობის დღე, როდესაც არის ხსენება ჩვენი ქვეყნის განმანათლებლის წმინდა ნინოსი. მთელ საქართველოს, მთელ სამღვდელოებას, ჩვენ ოჯახებს, იყოს ბედნიერება, მშვიდობა ჩვენ საქართველოში და ყველა ნინოს წმინდა ძვრის მადლი გადაეფაროს მთელ საქართველოს, მთელ ხალხს. მე მინდა მიულოცო მთელ საქართველოს ნინოების წმინდანი დღესასწაული ჩვენ უწმინდეს წმინდა ნინოს სახელს ვინც ატარებს ქართველ ყველა ქრისტიან მართლმადიდებელს და წმინდა ნინოს ჯვარით და მეოხებით საქართველო უფალმა გაამთლიანოს და გააძლიეროს.